და ფეხბურთის ისტორიაში არაერთხელ დაფიქსირებულა და დამტკიცებულა ფაქტი, რომ წვიმენ ამინჩი, სულ ამინჩი შორიდან შორეულ დარტყმებს განსაკუთრებით აქვს ადგილი, აზრი უფრო სწორედ დარტყმა აქ რიბეიროს მხრიდან და ცდება რას შექმნიან მასპინძლები. ჩიკვაიძე აწვის საჯარიმოში დამუშავებული კომბინაცია და ოდნავ ძლიერი გამოდგა. ეს პასირიან მასპინძლები შეტევის მარჯვენა ფრთიდან საკმაოდ აქტიურად მოძრაობენ თოიძის შეგირდები საჯარიმოში, მაგრამ ბეგაშვილი ისევ დამაჯერებელი იყო. გამოსვლაზე აქ ჩიტეიშვილი, რიბეირო ისევ იბრძვიან, გადაახტა ბურთი რეო ჩიტეიშვილს და მიიღო ის ბრაზილიელმა. ვნახოთ ერთი მოწინააღმდეგე მის წინ და კარგი იყო დობროვოლსკიმ დააზღვია თანაგუნდელები, ნუ რიბეირო რომ განსაკუთრებულ ხიფათ წარმოადგენს. რა თქმა უნდა, ამის შესახებ იციან მასპინძლებმა ვიდეო ანალიზის დროს. ამ ყველაფერს დაინახავდნენ, გაბედავას დარტყმა აქ და ცდება ბურთი ოდნავ გაიხსნა. ახალია, ვნახოთ ხუთი ფეხბურთელი მასპინძელთაგან უშუალოდ საჯარიმოში, ორიც გადმოორნულ ბურთელის ჩაწოდება და გამოაქვს ბურთი გორელებს. დობროვოლსკი გადატანილი ბურთი მარცხნივ და საბოლოოდ გორელები ახერხებენ და ამოდიან დაცვიდან შეტევაში. კარგი იყო მეგრელიშვილი აქ ლეგთაძეზე. ხუთი ფეხბურთელი მეტოქის საჯარიმოსა და მის მისადგომებთან ჩაწოდება დარტყმა კარის მისამართი და ზემოდან გადაეულო ბურთი ბეგაშვილის კარს. გაბედავა ცდილობდა ისევ მოუმატა რა თქმა უნდა საჩხერის ჭიხურამ. განსაკუთრებით გაშვებული მეორე ბურთის შემდეგ ხვდება როიძის გუნდი, რომ თუ კი ახლა უახლოეს წუთების განმავლობაში ვერც ჯერ იქნება კუთხური თუ ჯერ ცვლილება, როგორც ჩანს ჯერ გოგიაშვილი არ ჩამოდის. ბუღრიძი აწვის საჯარიმოში, მეორე სართული ისევ მოიგეს მასპინძლებმა. ლეგთაძის შორეული გასროლა, თუ არ არის თამაშგარე მდგომარეობა, დიდი ხიფათი იქნება გორელთა კართან და სასწაულებრივად გადარჩა აქ სტუმართა კარი. გაშვებულ გოლს დავით მაისაშვილს მართებდა ამ შემთხვევაში. გოლის გატანა, ნახოთ განმეორებით ეპიზოდი. ძალიან ახლო მანძილიდან გასაგებია ბრძოლაში იყო ეს ეპიზოდი. არც თამაშგარი არაფერი, ყველაფერი წესების დაცვით იყო წინა ეპიზოდში. მარკოზაშვილმა დაარტყა შორიდან და მაისაშვილს მართებდა. ნუ აჯამაშვილი რაღაცაზე არ ეთანხმებოდა მატჩის მთავარ არბიტს. საბოლოოდ კუთხური, რომელსაც ბუღრიძე ჩამოაწვდის, თუ სწორად ხედავ, ექვსი ფეხბურთელია მეტოქის საჯარიმოში. ჩაწოდებული ბურთი მეორე სართულს ისევ იგებენ მასპინძლები, მაგრამ ჯერჯერობით კარში ვერ გზავნიან მას. აქ აკრობატულ ნახტომში მაკრატელა დარტყმა, მაგრამ გამოაქვს თავით ბურთი გორელებს. მორიგი კონტრიერიში და კონტრიერიშის მორიგი შანსი. რიბეირო რამდენად სწრაფად გაუშვეს ბურთს ცენტრში და ქავთარაძეს აებლანდა ბურთი ფეხებში. არელოდა რა თქმა უნდა ნოდარი, რომ ბურთი იქამდე მივიდოდა ვიდეოში. საჩხერელთა უკანახა ძალს უნდა მოეხერხებინა და ის ჩაეჭრა. რა თქმა უნდა, რჩებათ მასპინძლებს სივრცეები. სამი ბურთი რომ გაეშვა საჩხერის ჭიხურას მიმდინარე ეროვნულ ლიგაში, ასეთი ფაქტი არ მახსენდება. გუნდი, რომელიც